Mașase megobrebo, dres ce mi gadacemi stumaria, kartuli estradis uhucesi legenda, pținuale adamiani, batoni geno nadirașvili, aplodismente. Გამარჯობებით, ბატონო გენო. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? არა გვიშავს რა. მადლობთ, რომ მეწვიეთ გადაცემაში. ძალიან გამიხარდა. მეც გამიხარდა ძალიან, რომ მომიწვიეთ და ასეთი არაჩვეულებრივი ხალხი ხომ ახე გამიხარდა. გაიხარეთ, გაიხარეთ ბატონო გენო, დიდი მადლობა. ახლა მე თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია ქართველი პოლ მაკარტნი, ბატონი გენო ნადირაშვილი, ხო? ხო, ხო ისე გეძახდნენ, ბატონო გენო. კი, კი, კი. იმიტომ რომ პირველი იყავით, ვინც ბიტლზების სიმღერა შეასრულა საბჭოთა კავშირში. კი. ბატონოჩოვიც ლონდონში ნაშევხედელი იყავით. ლონდონში. ბიტლზებს. აჰა, დიახ. ბარში, მუსიკალურ ბარში, მაგრამ ისე მოხდა, რომ ისე მოხდა, რომ გამოიძახეს გადაღებაზე ისინი გაფრინდნენ ლივერპულში და ჩვენ ხალხამშრალები დავშიდნენ. აი, თორე უნდა შემდგარი. უნდა შეხვედრილიყავით და მეორე დღეს იყო გაზეთები, ჩვენ პოლადიუმში გამოვდიოდით. დიახ. ხო და გაზე სამხრეთით არის ორერა დასავლეთში ბიტლზები ესე იყო. ესე იყო სტატია, ხო გაზეთში. ბატონო გენო, სიმღერები, ანუ როდესაც ასრულებთ ბიტლების ბიტლზების სიმღერებს, ეს თქვენი სურვილი იყო თუ ბრეჟნევის? არა. სხვათაშორის ბრეჟნევი აქვე იყო ჩამოსული 60 წლის იუბილე იყო ოქტომბრის რევოლუციის და მე მოგერი პოლე რუსკაე პო ხო და შევარდნაძე ეჯდა გვერდზე და შეკითხა ვინა ეს და აუხსნა შევარდნაძე მეორე დღეს მომწერ რესპუბლიკის დამსახურებული არტისტის წოდება. ვა, ესე იგი ამ სიმღერის შემდეგ. ისე რა უფრო რთული იყო ხა ბატონო გენო, ანუ ტექსტის სწავლა, სიმღერის ჩაწერა, თუ კაკებესთან ახსნა განმარტებები ზოგადად? ეგ უმაგისოთ არ ხდებოდა. არ ხდებოდა. არა, ყველაფერი ესე არისო, მაგრამ უცხოეთში ხო მოყვებოდნენ. დიახ. არყები მიქოდა თან, დავთრობდით და მე ჯერ გულავდით. ანუ მაგით მოაყუჩებდით. სხვათაშორის კმაყოფილები იყვნენ. რა თქმა უნდა. ამდენი საზღვარგარეთ ამდენი გასტროლი ესეთი კარგ ადამიანებთან ერთად და კეიფი და კონცერტები, რატომ იქნებოდნენ მოაყუჩებული. დარწმუნებული ვარ ხა ჩვენს მაყურებელს ძალიან კარგად ახსოვს ფილმი ორერა სრული სვლით. დიახ. სხვათაშორის სანამ ვისაუბრებთ ფილმზე, ბატონო გენო, მინდა აღნიშნო, რომ ისე ჩქარა აიღეთ, მაშინ სიჩქარე და ისე წავიდა, რომ დღესაც მიდის დარგაჩერებული. არა? არა, ესეა და სხვათაშორის ეს ფილმი გადაიღეს 67-68 წელს. დიახ. მაშინ სად იყო კლიპები და ისა და აი ტელი ფილმი, კლიპების ფილმია რა. კი ბატონო, ბატონო გენო, ანსამბლი ორერა დაარსდა 1958 წელს, ქალაქ თბილისში, ხო? პირველი ანსამბლი იყავით ბატონო გენო თელსაბჭოთა კავშირში, ეხლა უნდა ვთქვათ ეგ და ვაღიაროთ, ხო? პირველი ანსამბლი რაც იყო, რაც ერთი, ხო? ხო და ვოკალურ ინსტრუმენტალური ანსამბლი. სხვათაშორის სპორტშიც იყო დრო, რომ სპორტშიც პირველები ვიყავით, მედიცინაშიც, პოლიტიკაშიც, მოკლედ ქართველები რომ არ ყოფილიყვნენ, შეიძლება საბჭოთა კავშირი არც ყოფილიყო. გეთანხმები. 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 ორერა სიმღერებს ასრულებდა 22 ენაზე. 28. 28? ესე იგი რატო გვაკლეთ? რატო გვაკლეთ? კი ბატონო, მე 22 მეკონა და 28. რამხელაც ციფრი არის და 28 კიდე ხო საერთოდ. ხო და ანუ მომღელობასთან ერთად თარჯიმნობასაც ითავსებდი, ხო ბატონო გენო? თარჯიმნობა ეხლა ბიჭებმა რა თარჯიმნობა, ნუ მე ყველაზე სუსტი მე ვიყავი ენებში. და ბიჭები როგორ უცხოენები რაღაცა და კარგად ლაპარაკობდნენ. ერთ ესეთი ეპიზოდი უნდა მოყვა. დიახ, ძანეთ. იმაში ვართ ჩდილოეთ იემენში, მაშინ გაყოფილი იყო ჩდილოეთი და სამხრეთი. სამხრეთი იემენი, კი ბატონო. ესეთი დედაქალაქი იყო იმითი სანა.
ხოდა სტადიონზე გვა კონცერტი რა, დიდი სამბით და დამღეროდით იმიტანაზე რა თქმა უნდა არაბულად. ბილადი, ბილადი, ბილადი იემენ. ამბავი გაიხადეს ეს ისენი რა ვე. ნეტა არ გვემღერა რაღაც. დამთავრდა კონცერტი, ხო, ხა ის დამავიწყდა. ომი იყო რაღაც. აჰა. ავტომატების შიკები, ესე იგი სცენაზე გვიცავდნენ რა. დიახ. ხო და მოუჩით და ვინ გაგიშვა? ბილადი, ბილადი კიდევ და იცოდ სამჯერ სამი კონცერტი ჩავატარებ. აბა ახლა არა ავტომატები. უასეთობი თუ რა. ხოდა მოგვიწია რა, კარგი იყო. მაგრამ მშვიდობიანად დამთავრდა ყველა. კი, ყველაფერი მშვიდობიანად რა. კი ბატონო. ბატონო გენო, თქვენ 28 ენაზე მღეროდით. დიახ. გაქვთ ნამღერი და დღეს ყავს მომღერლები ქართულადაც მღერიან ნორმალურად. საკუთარ ენაზე. საწყენია ძალიან. კი ბატონო, სხვა 27-ს აღარ ჩივით. არა, ერთი რამ არის რა, ის არაჩვეულებრივი ნიჭიერი მომღერლები არიან. არ მინდა რა, ისეთი პერიოდია, თითქოს იკარგებიან, არ უნდა დაიკარგოთ. თქვენ ახართ რა ვიცი, უნდა იყოთ და იყოთ. ამას გეუბნებათ ბატონი გენო ნადირაშვილია, ჩვენი აცნაკლები, რა თქმა უნდა. ეს უნდა გაითვალისწინოთ. 60 წელი შეუსრულდა წელს ორი რა, სასერო კონცერტზე გპატიჟებ. ბატონო გენო, უცხო გაქცეული უცხოელი მომღერალი თუ მოგიბრუნებიათ, ან თქვენი უცხოელი? არ ყოფილა ესეთ შემთხვევაში. გაქცეულა არა. არავინ არ გაქცეულა. კი ბატონო. ჩვენ ყავს ბენჩი კუბელი სხვათა შორის. ბატონო გენო, მარიო, ხო არ შეგიძლიათ რა რო უთხრათ რაღაც უყარხართ თქვენს ჯგუფს თქო რამენაირად ან წაუმღეროთ ამ რაღაც შეძლების და გარა. რა წაუმღერო? მაიცა არგენტინა, ბრაზილია, ბოლივია, ჩილე, ეკვადორი, ურუგვაი, ვენესუელა, ჰონდურას, გვატემალა, ესალვადორი, კოსტა-რიკა, ჰაიტი, ნიკარაგუა, კუბა, პარაგვაი. დიდი მადლობა. საუბარი მეტია. ბატონო, რა ბზანებ, წლებია რაღაცის თქვა მინდა და ვერ მოახერხე, ვერაფერი და ახლა რამოდენიმე წუთში ესეთ სიმღერა მიუძღვენით. თქვენ პირად ცხოვრებაზეც კითხავთ ბატონო გენო, თუ უზრდელობაში არ ჩამომართლებთ? შეიძლება? ზათო არ. ზათხართ. ნათქვამი გაქვთ რომ გონი არ არის შეცდომა, ამდენი ცოლი რომ ყავდაო. არა, სხვათაშორის რა იყო, იცით? ახლა მესამე გაჭედილია მოსკოვში, ბაზო, ვერ ჩამოდის ის ფერმები არ არის რაღაცა და წელიწად ნახევარია იქ არის ჭედილი. ისე გამოიყურებით სხვათაშორის ბატონო გენო, ხომ არ გიგმავთ კიდე ცოლის მოყვანას? რაღაც ძალიან კარგად ხართ. არა, ის არ დამანებებს თავს. შეიძლება. ასაგებ. სხვათაშორის ახლა ერთი კაცი არის მოსული. დიახ. იძახის რომ ყველაფერში ბატონ გენოს გავარო. ოღონდ ერთი აი ცოლების რაოდენობაში ვერ დავეწია მარტო თუ რაღაცა ესეთი თქვა. შემოათვითო, შემოგო. ესა იჩი გოგოს წერილ სასზერს არ გაუგოს ვინმე მწუდად. ამ ცხოვრები გახსოვთ ბატონო გენო? როგორ გზანდო? როგორ აღმახსოვთ? როგორ ახართ რაშვებით? არა გვიშავს რა რა, აი მოუყევი მე გიო. ვერ მიცანით ახლა მე თქვენ როგორ გათქვა? ვერ გიცან. ის ვის ბიჭი ვარ ხუჭუჭა ბადარა. ჩემსავი. კი ბატონო, როგორ ახართ ხაჭო? აი ვატყობ ახლა გააკვირდები, თორემ და მე მგონი კიდე ვერ მიცანით. ორერადან მაინც არ გახსოვარ კაცო. კი, კი, მახსოვ ხარ. ახლა გამიხსენე და გემზე რომ მივდიოდი თუნაში რომ მიძახოდი მოჯოკრე შეშობეძაღლო, მაშინ გიცნობდი და ой зам შენ ცორეგაში იყავი? არა, რა თქმა უნდა. ორერაში არ ვიყავი, მე პროდიუსინგში ვიყავი, მაგრამ ბატონ გენო არ გემახსოვრებით მე თქვენ. სხვათაშორის მე და ბატონ გენოს ერთმანეს გვადარებდნენ ძალიან. კი. კი, ხო იყო ეგ პერიოდი? კი, იყო, რა. ზურა გენოსავით, მაგრამ ბატონი გენოსავით. არა, მე ქათანე ვიყავი ძალიან. და მაგიტო, მაგიტო მადარებდა. ისე, ახა ნაწყენი ვარ ბატონო გენო მე თქვენს. ის რო მაწა არ მომთო, ის რო კონდა 200 სრულისვლითო. ჩემ მანქანას გოუსვით მაშინ და ვინ გააკეთებს იმ მანქანას 200
ბათაშორის ერთადერთი გაწონასწორებული, ჩამოყალიბებული, გაზრდილი მომღერალი ვარ მე, მეტყვი არ მახსოვს 90-იან წლებში ცისფერ ეკრანებზე ჯაბოვიჩი როდესაც გამოდიოდა, პირველი გამოდიოდა დიქტორი და ამბობდა მანდილოსტები და ბავშვები მოაშორეთ ეკრანებსო და მერე ვიცხადი შემოქმედებას. აბა ხო, ბავშვობიდან ვარი. ბავშვობიდან ბაღდადში მყავდა ერთი ვოკალის მასწავლებელი, ბევრი ადამიანი ყავს იმას გაზრდილი სახეს დაგვარს არ ვიტყვი და ესე მიზახთა ჯაბოვიჩ ბულბული ხარო. კულტურის ეხში სახში ახლა ხეროიში. ხო, ცეხად გადააკეთეს ახლა რა იყო? კულტურის სახში ხერო იყო, შემოჯექიზე და იბულბულიო, მაგრამ მე რას დაუკვირდი ბატონო გენო, იცი? მამაჩებს 20 ლარი რომ დაემატებია იმ მასწავლებლისთვის, შეიძლება იადონისთვისაც კი შევედერები იმას. აი, აი, რა იყო ზერეკაცო? ახსოვს პარტი პრობლემა იყო, ვერის ეს ხე? არ არის ყო ახლა ის ეს პრობლემა. მამაჩემ არ გააკეთა თორემ მე გინდა. სხვათა ბაბუაჩემი, ბაბუაჩი ჭიკო აბესაძე ორერაში. ჭიკო, ჭიკო. გასაბარა. გოიცნო გიო შენგენა. რეალური ადამიანი მაგასენაცალე. არა, ეს ბავში რო უყურებ 28 წლის არ გონია, მეტო იტყუება, თქო ამასახში ამდენი რამე იცოდეს მე არ ვიცი. ჭიკო, საიდან გავსოს? ჭიკო, სხვათაშორის ბაბუაჩემი თქვენ გამოყვათ ერთ-ერთ გასტროლზე, მაგრამ ბაღდადის გადასახვევში ჩამევიდა მე. ვიყო სიბერეში საყალი ამ ზესტაფონთან. ამბობდა ჩამომაგდესო, მაგრამ ჩვენ მაინც არათესავო ჩამევიდა ვაბუა. ჩიმი, რომელ ხვას ღერი შენ? დავიცაგიო, მე ვარ პროფესორი, დავიცაგ სიმღერისოს, ვეღარ ვარჩე პირველი, მეორე, მესამე. სხვათა შორის ბატონო გენო, თქვენ რომ იდით ორერაში, ე? დია. სადღაც ერთ კვირაში მოვედი მე, მაგრამ მე ოპერიდან მოვედი. იმიტომ რომ მე ვარ ტენორი, გაწი-გამოწი ბარიტონი. აჰა, ესე ვარ. რა შეეხება ხა? მაქსიმუმ რა, ბოლო. ბარიტო უფრო ახა ბარიტონისკენაა ჩემი ცხოვრება მიმართული და. რა ხა ესენი, ეს ახა იმან დაუდოდგია ის ორი სინთეზატორი, მაგრამ ერთი არის ძი, დაგვრა ორი რაჯადაბანი. ორი. ნებისმიერი ინსტრუმენტი, კაცო. ფანდურზე უკრავდი. დოლზე უკრავდი, ბალალაიკაზე უკრავდი, როიალზეც უკრავდი, მაგრამ მე ეს სიმძიმის აწევა დამიშალა, ექიმ არ შეიძლება ჯაბოვიჩი და როიალს დავანებეთ, ა? მომისმინე. იყო დრო, იყო ის პრესა იწერებოდა, საზოგადოება გამოდიოდა, გაზეთები იყო და ამბობდა რომ ჯაბოვიჩის სიმღერა უნდა გაუშვათ კოსმოსშიო. კოსმოსშიო. დიახ, და მაგრამ უარი უთხარი არ ამბობ. რატო? რატო და ხო გაუშვეს? ჩემთან ერთად უნდა გეეშვათ კოსმოსში და არ მინდა მე უთხარი და ბელგადასტრელ გაგაუშვეს, მერე. აა, გასა მუსიკალურ პროექტებში თუ იღებ ჩემი მონაწილეობა? უამრავ, შენგან მოწონებული, რამდენი გინდა? ერთხელ მივიღე ბაღდადში ეგეთი მუსიკალური პროექტი იყო, 10 მონაწილე იყო, გიო. ხო. და მე 11-ზე გავედი. კი ბატონო. მე 11-ზე ნე ეთქახო. იმიტომ რომ მე სიმღერა არ ვიცოდი და იმ ჟიურის წევრობა მათემატიკა და გევედი 11-ზე ახლა. მახსოვს, მახსოვს, აკერ ხარაგაულისკენ სავსია ბატონო გენო, არ ვიცი ნუნისი იყო, მე მგონი სოფელი სავსია, დარბაზი გამოვიდა ჯაბოვიჩი, ჯერ ოვაცია 1-2 წუთი და ხუთჯერ ვიმღერე ერთი და იგივე სიმღერა. მაყურებლის თხოვნით ალბათ, ხო? მაყურა არა, აპარატურამ გაჭედა და ატრეალებს. რა არის ახლა შენი პლუსი, ჯიმი? ჩემი პლუსი ის არის, გიო, რომ სიმღერა არ ვიცი. ეგრანაირი პლუსია ეგ. საერთოდ ადამიანს სიმართლის თქმა რო შეუძლია, ყველას დიდი პლუსია. როიცა. სვათაშორის არ მახსოვს ახლა რომელი წლები იყო, 95-98, არ ვიცი ახლა, სულ მე ხან იქ ვიყავი ხო? და არ მახსოვს, მე მგონი აქეთ ვიყავით ბალტიის პირეთის ქვეყნებში, არ მახსოვს კისლაოვსკში ვიყავი, არ მახსოვს ლენინგრადში ვიყავი. მერე ხო გითხარი, არ მახსოვს ხო შეგაიგაცო რაღამე, რაღამე. აი ჯიმი, მომისმინე, უცხოელ მომღერლებთან თუ გაქვს ურთიერთობა? უუ, რამდენშე არ შენგან მოწონებული? მახსოვს ერთხელ ბიტლზების სიმღერა შევასრულე ბატონო გენო და პოლ მაკარტნი წამოხტა ფეხზე და ზაღლები უშვით არ გაგვექცეს ეს არსად. ჩემზე დგა. ჩემზე დგა, კაცო. ამის 2-3 საათი ახლა დრო განსხვავდება ჩვენს და ლივერპულს შორის. გესმის, უნდა გიწოე და ბოშები ხარ. ეს ჩემი შემოსლები გეოგრაფიასთანაც ახლოსაა და დრო განსხვავდება და მირეკავს პოლ მაკარტნი, მირეკავს ვიჭო. ჯაბოვიჩ რა ვახარ შერავახ. ბიჭო, ხოზი ხარო, კაცო, მეურე მან შევე უკვე ცუძზე ვფიქრო. ძივარ მე უკვე აღარ არის. ჯოლენონი აღარ არისო, ბიჭო. გავშრი. ჩამო თუ შეიძლება სამშაბათს რა წევედი, გადავფრიდი კოპით ნარი და რაღებ ჩავედა. რო შევედი ხა ლენონებში თუ ხარ ნაპყოფი ხელმარჯვი ფანჩატური აქვს, მაგას ეზოში. იქ დავდექი მეც, მაგას ერთ-ერთი იაპონელი მოყრები ხავს და იმიტომ და ერთად გავარ და უთაკა იაპონია ჩემთან ისიც ვისაომავალია და ბაღდათის და გამომიყვანა ასე, გამომიყვანა და ადექი ასე. და იტირა ხალხმა, იმიტომ რომ ამან დაატირა ჯაბოვიჩი უდა იდგეს, ფეხზე და შენ უდა იწე მანდო. დასკრა გული. არ თა იქო წავსეული ყავი, გაუ.
მახსოვს ერთხელ იყო ანდრიანო ჩელენტანო გეცოინება ლაშანდე მიიგანდა როგორ ლაშანდე მიიგანდა ხო რა იყო გასა არა კარგი იყო ხო შე რადიოში იცი მაგიდა მე ფიზიკურად ვიცნობ გასა ადამიანს ხო და ანდრიანო ჩელენტანო რაღაც მუსიკალურ ფესტივალს ატარებს თურმე მე ვიდა ჩემამდე და პროდიუსერს ეუბნა ეს მუსიკალურ ფესტივალზე ვიქხავსო ხალხო დაბადეჟებულიო და წამოდგა თურმე ახლა ის ტუტუცი გაცო ის ორგანიზატორი და ვიქხავსო და ბონჯოვი იმღერებსო იმღერებს ტინგიო იმღერებსო სტივ ვანდერი და ჯაბოვიჩიც იქნებაო ჯაბოვიჩი სვა შენ გადაგიშედა თავიო ჩელენტანოსო ფრედი მერკუს უარესმა არ გამიჯერებდი გაბუდა მე ვედი მოგიყვა ფრედი მოგიყვა მერკულმა კი ხო ახლა გაბუ ფიზიკო მომისმინე შენ შემოგელო ჩემი თავი ისეთი თვალებით მიყურებ შენ რო უნდა მითხრა აუცილებლად ის რო ჯაბოვიჩი ისე ვერ გაგიშვებ ერთი სიმღერა უნდა შემოგთავაზო აი არა არ ვაპირებ ამას აი ბიჭო წავედი ახლა ბატონო გენო არ ვიცი როგორ ხდება ამ ქართულ შოუ ბიზნესში მე საზღვარგარეთ ვარ ძირითადად და ერთ-ერთ კულტურის სახლში მაქვს სოლო კონცერტი საათ კაცო საზღვარგარეთ ხო არა საქართველოს ხო მაგრამ კონცერტების ჩატარება პანდემიის გამო ხო იგრძალება მომისმინე შენ ეთქო მაგ კანონი არ დაგიგითხია გაუბიძია ხო მაგი მომღელებს ეგრძალება თუ რა მალიარებს არაფერი არ ეგრძალება აბა თქვენი არ გავზანდება არ გავზანდება ბრავო გასიტყვით ბატონო გენო გაიხსენეთ ვინ იყო კი კი ჯაბოვიჩი არა ე ჯაბოვიჩი კი მაგრამ ორი რაში მართლა იყო რაღაც შეხება კი კონდა ალბათ რა არა მე მგონი ეს ჩამოსვით ბაღდათის გადასახლთან თქვენ და ხარბუამი დააბრალა მერე ბატონო გენო უღრმეს მადლობა მინდა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ მოგზანებისთვის უბრალოდ სანამ დაგემშვიდობებოდეთ ერთი თხოვნა მაქვს თქვენთან. დიახ. ერთი ოცნება უნდა ამისრულოთ. მეც და ჩემს მშობლებსაც და ბებიებსაც და ბაბუებს. სიამოვნებით. თქვენთან ერთად მამღერეთ ბატონო გენო თუ შეიძლება. ასე მეგობრებო დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი იყო ბატონი გენო ნადირაშვილი აპლოდისმენტები